შავი ზღვა და ზღვაზე თეთრი აფრები კი არა. გამარჯობათ ხალხო. როგორ ხართ? მე როგორც დაკვირდით, რა თქმა უნდა, საღამოს კიდე ერთი სერია დავდე, იმიტომ რომ პირობას მე ყოველთვის ვასრულებ. ხო და, ესე იგი, ახლა ესეთი ამბავი გვაქვს რა. არხი უნდა გამოიწეროთ და დაალაიქოთ. გეტყოდით იმედის არხის გამოიწეროთ მეთქი, მაგრამ მილიონი გამომწერიყავთ და რა თუნდაც. მადლობა ყურადღებისთვის. ეს გადავახვიოთ, მოდი. ეს სერია ბევრად საინტერესო იქნება რა. ოპა. ოპა, ეს რასწევდა. ხა მარჯვნივ წამოდით. მარჯვნივ. ბატონო? არა, ასფალტის გზაზე არა, გრუნტის გზაზე. დიახ. აი, ხედავთ უკვე. ნახე. ყველაფერი დაათვალიერეთ. კი, ყველაფერი ვნახე. წერილი ხო არ აგდია შენ? ჰა? აბიკა ხო არ არის დახეული ბიჭო? ხო გესმის რას გეუბნები კაცო? არა. ხო, ისა მაგნიტოფონია წა. მაგნიტოფონს გავკარით უცმა ხარ. დავაი, დავჭეკით დაკოკე, მანქანა და წავედი. რა დავკოკე ბიჭო? შენ ხო არ გაგიჟი? ვერანას ბავშვი თუ არ მიუყვანე, გაგიჟება ვაფშე. აი, გურამ აპა რა ვქნა, დაგდავტოთ მანქანა, წავიყვანოთ რა და ბავშვსაც მოძებნით კაცო. ხო ისი დრო უნდა გურამ. შენ რაკენი კორტებზე იყავ ეს მოვა. მაშინ ეს მართლა ესეთი მანქანაა, რო ერთ საერთოდ მოსიერებოდა. დილი და მთელი სამატყობები შემოვიარებ, მილიციის განყოფილებებშიც ვიყავი, რა ვიცი, აბა ყველგან. ვენერამ ყველგან გადარეკატო. არსად არ არის რა ვაფშე. ესე დაბნეული, ჯერ არ ყოფილვარ რა. შენ მაინც რას ვიქობდო? თავისი გატაცებას აკავს გურამ. თუ გატაცებულია, დედას მოუწყო. ხო, კარგი, დაწმა. სააკიჟი კაცია მიყვარს. მიდი ახლა სახში მანქანა დააკეთე. იცოდე რა მაგათ არ მოცოცხლე. მე შავებთან გავივლი, გაიგე? და ჩემ ბიჭებსაც მოვნახავ, დავაი. ეს ახლა რომელი BMW-ა ბეკა? E36 სედანი. M3 არ არის ხო? არა ბიჭო, რა M3. ბაგის საშუალება არ ქონდა ბიჭო? M3 რაღაც 1 და 6-ია, აშკარად 1 გრუშტელია. შეგული ჯობია. არა, შეგული არ ჯობია, მაგრამ მაშინ ძალიან ძვირი ეღირებოდა E36. მაშინ იყო რა ამდენი წლის. რავი, რამე წლიელია გააჩ. ოპა. გურამ გამაგებინე. სად არის ბავშვი? სად არის ბავშვი? მე შენ გითხარი ცოცხალია. ცოცხალია. ბანო ფიქრობს რომ გაიტაცეს. როგორ გაიტაცეს? გატაცებას გავს. ვინმე სხვა დაურეკოს. მე ახლა რა უნდა ვქნათ? პოლიციაში დარეკე. მაცალე. რა გაცალო, დარეკე პოლიციაში. რა პოლიცია? შენ თქვაზე ხარ ქალო? მაცალებეთ კი არ გესმის? დავტოვეთ რა. დავტოვეთ. ჯამე. ხელები. ერთი ხელი დავუყო. გედა მამაჩებს, ყველაფერს მოგცემს, რაც გინდა, ყველაფერს მოგცემს. მოკატე, შენ აბიჭმა. რა გითხარი, შენი ხმა არ გავიგო მეთქი. რაც გინდა, ყველაფერს მოგცემს. ზოლებზე არ მოიხსნა, თორემ დაგაჭრი თითებს. ჭამე. ხელი რა გაუსვა მისას? მართლა ქუთინებს? კაი, არა. მაგარი ცუდად ქუთინებს. ალო. ალო. ბატრე შენ ახარ? არა, ჯერ არაფერი. სვალობ რა ყველაფერს ვახეთებ. ვენე რა? ასამბო გიჟა გავს ბიჭო, გიჟი გინაკია. დასაბმელი არა უნდა გადავიდე და მაგის.
დიდი მადლობელი ვარ შენი რა ვქრო. მადლობ, ბიჭებსაც უთხარი რა მადლობა ყველას რა. მადლობ გენაც. ნათელა. ნათელა. დაყუდენე შობეცაბი. ნათელა. მოდი ეს განაცხადეთ რა. სერვა კარი. ხო, ვერას ნებას უსწრებს. ნუ ყვირი რა ასე ძალიან. ვა, ნუ ყვირი როიტახი. უკანერები აღარ მივარგა რა საერთოდ. რა ქნას აბა დედა? რა ქნას? დაწყნარდით. დედაო, როიტახი ამდენი ჭივილი დავიღალე რა მაგის გულს ამ ბავშვს გადამიღე. მე რა ხდება ჩვენს თავს ვიცოდი. მოდი ეს განაცხადე. შენ გამოგიშეს. ბილო დაჯერე. არა დადო. ვახოს ვიპოვეთ. ვიცი. ახლა გატყობ რომ კაი ამბავი ვერ მაიტანე. არა, ეხლა არც კარგი არ ცუდი რა. კაროჩე დიდი სხადნიაკი იყო ლოტკინზე. ლოხამ და ხაპიჩამ მთელი ქალაქი ფეხზე დააყენეს. ის ნაბოზრების მოყარეს რა. ვინა? აი, მაგ საქმეზე რო ჩალიჩობი. ეს კაცის გამტაცებლები არა? ო რა. იცი რა თქმა უნდა. ხესო ბესპრედელიაო. შეიძლება კანდიდატ ნაუკმა გაიტაცოს კაციო და მაყურზე ჩალიჩოს. კაროჩე? უარს გოუნებიან რა ეგ ნაბოზრები. გურამ, ეგრე არ შეიძლება რა. შენ ეხლა ცოტა რამსები გაქარეული კაცო. ის ხალხი გადამყვაც მო. ეხლა ეს ბიჭები აი ეხლა უბან დარბიან კაცო. ეგრე არ შეიძლება რა. ბიჭო, ისეთ დღეში ვარ. გვაზე აღარა ვარ რა ვარ. ისეც არ ვიცი. ეგ ბავშვი გატაცებულია თუ არა? ეხლა გატაცებული როა, მაგას წყალი არ გაუვაც. მაშინ ის გადამჩენია, პოლიციას უნდა მივაკითხო რა. კარგი რა პოლიცია, რის პოლიცია კაცო. შენ ხო არ გაგიჟდეს, ხო? ეგენი რისი გამკეთებლები არიან? ბავშვი არ დავყუპოთ ყუილად, კაცო. ეხლა ეგენი გინდა აქ, ყველაფერს ცხრს ჩაყოფენ. ფულსაც წაიღებენ. შეიძლება ბავშვი მაგათი გაკეთებულია ყველაფერი. თუ ჩემი ძმა ხარ, ამოიგდე თავიდან რა. ალო? მე ვარ. რა? გინდა ცოცხალი ნახო შენი შვილი. სად არის? ჩვენთან. რა სიტყვა? $9 მილიონი. რა? რა და დედი შენისა. ეხლა არ მითხრა ფული არა მაქვს. ჩამოიტან $9 მილიონს ცოცხალს მიიღებ. არ ჩამოიტან და ნაწილ გამოგიგზავნე. ჯერ ყურს მოვჭრი, მერე თითებს, მერე ყვერებს. გესმის? დროზე მიპასუხე, შენ აბიჭვარო. არაფერს არ გიპასუხე. სანამ ბავშვს არ დამალაპარაკე. კიდევ ვერ გაიგე რომ აქ მევაყენებ პირობებს შებოზო. შენ თვითონ ბოზო. მე რა ვიცი რომ აკეც არ. შენ თვითონ ბოზო. ბავშვი დამალაპარაკე. მე მაგუთე ვიბავ. ვახ, ყველაფერი კარგად ხდება რა გინდა. თავარია ბიჭი ცოცხალია თო. ეგენიც გამოვიდნენ რა მოსალაპარაკებლად. ისე სიმართლე გითხრა ძმაო, შავებარო არაფერი არ მითხეს. მე ცოტა არ იყოს უარეს ველოდი რა. ამაზე უარესი რა უნდა იყოს თო? რა? შურის ძიება ძმაო. მე და შენ ტრები ამ ქვეყანაზე ცოტა ყავს. შური იცი რა მურწალი რამეა ძმაო? იქ არც მაყუთი ჭრის, არც მოლაპარაკება თო. კაი ვანო, მაშინ ახლა რა ვქნა მითხარი რა. რა იცი ფული უნდა ჩავაბაროთ ძმაო. თავარია ბიჭი გამოვისყიდოთ. მერე თუ მე მაგათი ხორცი ძაღლებს არ ვაჭმევინე, აი ვანო არ ვიყო რა. ბიჭო, $9 მილიონი ჩამაბარეო, თო იცახია. სულ ყველაფერი უნდა გავყიდო რა. დაეცატო რა $9 მილიონი არა ბუსკვერცხები. თავიდან ვაფშე მერიანი თანხას არ ტყავენ ეგენი თო. რამდენი გაქვს შენ ფული ვაშკაცო? 30-ში მაქვს. ო 30-ში მე გაძლევ რა. ესეც შენი 100-ში. 100,000-ზე ჩამოვიყვათ, მაგის გარანტიას მე გაძლევ გურა. ასე რომ არაფრის გაყიდვა აღარ დაგჭირდება. ალო? მამა მე ვარ, ვახო ვარ, მამა ვახო. ვახო, შენ ახარ შვილო?
ხარ, მამიკო? მამა, დაუჯერი ამათ ყველაფერი, დაუჯერე, თორე მომკლავენ, მამა. მამიკო, მაგათ გადაიცი, რომ ყველაფერს შეუსულებ. ყველაფერს გავაკეთე, მამა, არ ინერვიულო. შენ გენაცვალო, ჩემი სიცოცხლე, მამიკო. ჩემი შვილი იყო, ჩემი შვილი იყო. გატიშვილია მეთქი. რაც დავარია ჩემი კორენ ჭუბება ეხა გავი. არიდა რა ძალიან ხო რა. და შეჭუბება. ოპა ეს კაცი ძალიან მიყვარს. გივინს პირველი თავარი ოპერატიული სამმართველო. მე დავარეკინე სერგოს ბატურგინის და ვაიმე. გურავ, თუ თქვენ პოლიციის დახმარების გარეშე აპირებთ გამტაცებლებთან მოლაპარაკებას, მაშინ ჩვენ ახლა გავბრუნდებით და წავალთ. ოღონდ სისხლის სამართლის საქმე აუცილებლად აღიძვრება. უბრალოდ ჩვენთვის გართულდება რაღაცეები. მეთქო, კარგად დაფიქრდი და ვიპასუხე. თანამშრომლობ და ვეხმარებით ერთმანეთს თუ ცალ-ცალკე ვაპირებთ ბიჭის გამოხსნას. დამტოვე რა. რო არ ეჭხობა და ისე რო უთხრა. დაბრძანდეთ. ბატონო გები, თქვენ მე მგონი აქ იყავით და ყველაფერი გესურვებთ. პოლიციის შარება მე ამ საქმეში არ მოწყობს. ჩემი შვილი სიცოცხლე საფრთხეში. მე რისკზე ვერ წავალ. თქვენ თანახმა ხართ იმ არაკაცებს ნახევარი მილიონი გადაუხადოთ? ბიოდონ, ნება თქვენია. მაგრამ რა გარანტია გაქვთ, რომ ფულს გადაუხდით და ბიჭს დააბრუნებენ? რომ არ დააბრუნონ და ხელახლა მოგთხოვონ გადახდა? თქვენ რა გარანტიას მაძლევთ? ჩემი პირობა ასეთია. ბიჭი ცოცხალი და უნებელი დაგიბრუნდებათ. ოღონდ როცა ყველაფერი დამთავრდება. თქვენ შეგუებით იმაზრს, რომ ეს ხალხი თავისუფლად ივლის ქალაქში, როგორც უნდა და სადაც უნდა. შეიძლება ხანდახან გვერდითაც დაგიჯდნენ ან სტადიონზე ან კაფეში. იცოდეთ, თქვენი დახმარების გარეშე ჩვენ ამ ხალხს ვერ დავიჭერთ. და ჩვენს გარეშე თქვენ მილიონი წელი ვერ გაიგებთ, ვინ მოგტაცა ჩვილი. რა გავაკეთო? პირველ რიგში ეს ზედმეტი ხალხი წავიდეს აქედან. დარჩებით მხოლოდ შინაურები 1-2 ნათესა. შეიძლება ეხლა ნაკოლის მიმცემი აქ იყოს. არ არის გამორიცხული. მეორე. არანაირი სურგს უკან მოქმედება გამტაცებლებთან ჩვენს გარეშე. სხვა ყველა საქციელი შეიძლება ბიჭისთვის დამოუკველი აღმოჩნდეს. და მესამე. აქ იმორიგებებს ჩვენი ორი ბიჭი. ტელეფონები ჩაერთვება და ყველა ზარი მოისმინება. თუ თქვენ ამ პირობებს მიიღებთ, ჩვენ ახლავე შევუდგებით საქმეს. თქვენ ბრეხანული არა ხართ. მე მეზობელია. დავიბადე გავიზარდე. ახლა საბურთალოს. სლავანი პირველი, მამა თქვენი ხო არა? იცნობდი? იმის სულს ვერ ნაცვალე, 5 წელი დავდივდი იმასთან დანორდიზე. ისე მეც ბრეხანული ვარ. ოღონდ კამოს ქუჩაზე ვცხოვრობდი. მე რუსეთში წავედი და დიდი ხანი ვცხოვრობდი და ეხლა დავბრუნდი რა. გაუგეს ერთმანეთს რა გინდა? რა გარანტია გაქვს რომ შვილს დამებრუნება? დაბრუნებით დაგიბრუნებ, ოღონდ დრო მჭირდება. ჩემო გივი, მე დრო არ მაქვს რა. ჩემი შვილი სადღაც ჯურღუმულში ძაღლებით აყავთ დამბული. ესმის, მაგრამ დრო მაინც დამჭირდება. ასე უცებ ნუ დათანხმდებით, თორემ ძროხასავი დაგიწყებენ მოწველას. ჩვენ რაც შეიძლება დრო უნდა გავჭიროთ, ყოველ კაპიკზე ვევაჭროთ. ისინი უნდა დავარწმუნოთ, რომ ფული მათზე ნაკლები გაქვს, ვიდრე იმათ გონიათ. მოდი ახლა ზედმეტი ხალხი გავუშვათ და მივხედოთ საქმეს. ვოვა, მოდი ახლა. ჩავიგი, ეხმარება რა გინდა? ეს ჩვენი თანამშრომელია ვოვა ლებედევი. ტელეფონების საქმეს მიხედავს ეს. ეს ორი ბიჭი აქ დარჩება. ისინი ხელს არ შეგიშლიან, თავიანთვის იქნებიან წყნარად. ოღონდ სადმე ოთახი გამოუყავი, რომ აპარატურა დადგან. მოვილაპარაკეთ.
დაალაიქეთო ხალხო და არხი გამოიწერეთო იძახეს გვეძახდით შემოდით გაგი გამარჯობა პროგრამო გამარჯობა ლექსო გისმენთ შენთან საქმე მაქვს შენ კიდე უნდა მოგილოცო რას ულოცავთ ჩვენმა ქათამაძემ თავი გამოიჩინა ქურდობის საქმე გახსნა კაი გილოსავ ქათამაძე თუ იცი ვინ აღმოჩნდა ქურდი ვინ არავინ ისეთი არასაუწყებო დაცვის ბიჭებმა ვაგონ შემკეთებელი ქარხნის მუშა დააკავეს ქურდობის ფაქტზე და ჩვენ გადმოგცეს კითხე ერთი რა მოიპარა იმ ოჯახაში ნებობმა რა მოიპარა ქარხნის კუთვნილი 2 პლასკა გუფცა ეხა გაუგიჟდები აღიარებით ჩვენებას იცლე არაფერი გაუშვი და მისი საქმე ქარხნის დირექციას და კოლექტივს გადავეცით განსახილველად ესე იგი უნდა გააგდონ სამსახურიდან უნდა დაიტოვონ და რაიმე ადმინისტრაციული სასჯელი მაინც დაადო რა თქმა უნდა და გაუშვი რა დიახ ეხლა აღიარე როგორ ეთანხმება დიახ ფული რამდენი გამოვარდა როგორ გეკადრება დავიდოვიჩი აბა ტყუილები არ იყოს თორე ჩავთავ ეხლა კომპიუტერში დანაშაულის სიმძიმიდან გამომდინარე იმდეს რას გამოვარდა გადარენაგი 30 ლიტრა ბენზინს და 50 ხილკალს რო ეყოფა აი ვინ უტეხავს პოლიციასა გადია აბა რა მექნა 30 ლიტრ ბენზინს და 50 ხილკალს ფული არა ხადავრა ფული ესე აქ დათვლილი კალა ფული თქვა ფული ესე დათვალა ზაღორელია აუ რა მაგარ კინომ ფული წავიდე შობ მეტი რომ მოვთხო უშენიც იურისტის დიპლომი მოგზა აი სარი დასახელება აი რა გეწყინა დავიდოვიჩი პრაქტიკულად ერთი სახინკლე ვაკისრებინ ეგ არის და ეგ მოსო ისე ხო არ გაუშვებდი არა საყვარელია ბიჭო ვა საყვარელი შენი და იმ კრეტინი თაბაგარის რაპორტია. მოკლედ მომილოცავს. საქმე დაიწერა. ვა. ეგ როგორ მოახერხე? არ ყოფილა ეს განაყლად წყალწახებული. და თქვენს ნამუშევარს პირადად ირაკლი გიორგევიჩი გაიცნო. შენ გესმის ეს რას ნიშნავს? როცა ტილიანი ოპერმუშაკების ნამუშევარს უშიშროების საბჭოს მდივანი ეცნობა და მაღალ შეფასებას აძლევს. ეს არ არის ხუმრობა საქმე. მეტროლზე საუბრობთ? აბა. ახლა მისმინე. დღეს გენერალურ პროკურატურაში ჩუმად და უხმაუროდ დაიწყო შიდა სამსახურებრივი მოკვლევა კაკაურიძესთან დაკავშირებით. მაგრამ ეს ჯერ არავინ არ იცის. როგორც კი გამომძიებლის მოქმედებაში კანონდარღვევა გამოვლინდება, გენპროკურორი აღზრავს სისხლის სამართლის საქმეს და გასცემს სანქციას კაკაურიძის წინა საკმაყოფილებაში აყვანის შესახებ და პარალელურად გეჯაძის და ჯინორიას საქმის გამოძიება დაიწყება. მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. მე რა გაიქნება? მე ისეთი შტაბეჭდილება დამრჩა, რომ გეჯაძე და ჯინორია ერთადერთი ძაფია, რომლითაც შეუძლიათ უჩა ზერაგიაზე და უშიშროებაში მოკალათებულ სხვა ჩათვლახებზე გასვლა. გესმის? აი ამიტომ ჩაივლაუშვდნენ თქვენს რაპორტს. და საქმეს პირადად ირაკლი მეტრეველი აკონტროლებს. ჩვენ რას ვაკეთებთ უდეს იწყებთ? ეხლა შენ უავარდები. ხო გაუნები, იწყებს პროკურატურა, ჩვენ ველოდებით. როგორც კი კაკაურიძეს გაჭედავენ, მაშინათვე ვერთვებით. მანამდე შენი ხმა არ გავიგო. ერთი გაუფრთხილებელი ნაბიჯი და შეიძლება ყველაფერი ჩაიშალოს. მანამდე გაძლევ დავალებას, სადაც გინდა მოძებნე ის თაბაგარი და ეს განცხადება დაუბრუნე. ამ ხელა საქმეები იწყება და ეხლა მომდა დასვენება. და რა უთხრა? არ იცი რა უნდა უთხრა. შეერჩე უკან თქო. ეს შენი განცხადება თქვა.
ბატონო გენო. არ შეიძლება ჯინორიასა და გეჯაძეს თვალთვალი დავიწყოთ? ბიჭო, შენ ხრო ხარ თუ გონებაჩნობი. ეხლა აგეუბნებოდი, რომ დროზე ადრე ნუ დავაფრთხობთ მეთქი. ვა. თან სიმართლე გითხრა, რაც ჯინორიას შვილი მოსტაცეს, ჩვენგანც ოდამ მურტალია ჯიჟუნა რო დაუწყოთ. ჯინორიას შვილი მოტაცეს? ხო. როდის? ერთი კვირა პირველი იძიებს საქმეს. თელი სამართლო ამა რომ უთხრა მაგის ყველა ჭუშიზე ხალხო. რაიგო მოხდა რამე? მოხდა. ეს დაეხმარება თუ არა, ეგ არ ვიცი ეს. წინასწარ არ თქვა ეხა ბაკურ, თორე უკან-უკანად ხეთს გაიგეთებ. ბიჭო, არ ვიცით. არა, ხო და ლამის გავაკეთე მეცილეთია, ხო არ გამიკეთებია. კუთხეთის საღარ დაუჯერია. არა, თუ გესმის რა გააკეთე. მე შეგელაპარაკები როგორც უფროსი და არა როგორც მამაშენის მაკაცი. სამსახურეობრივი ინფორმაციის გაცემა, რომელსაც განსაკუთრებით მძიმე შედეგები მოყვა. პრაქტიკულად ეს სისხლის სამართლის დანაშაულია. გამაგებინე რა გინდო და ფილფალთა შეთავი twin არა გაკ. რა ვნახლა მე? რა ვქნა? პაუგა, დონარა ჭყონია, ლიუბა ციკლაური, ვისაც გავეკარეთ, ყველა მოკლეს, საქმე დახურეს. ამ გრიშას მკვლელობა ბოლო წვეთი იყო. ბიძინა პოლიციიდან წავიდა, მარტო დამტოვა, ხო, ეტყობა შემეშინდა. მივხვდი რომ დაუცველი ვარ, მივხვდი რომ დამპალ ქვეყანაში უკანონობას კანონიერი გზით ვერ ებძვი. და გადაწყვეტი ერთი ჩათლახი მეორესთვის დაგეტაკებინა და ამით საკუთარი ტყავი გადაგერჩინა რა? არ ვიცი, შეიძლება. არ ეკნა რა. მაგრამ მაშინ ამაზე არ მოფიქრია. მე ვიფიქრე თუ გეჯაძეს და ჯინორიას კანონი არ სჭირს, იქნებ ფილფალმა დასაჯოს მეთქი, მაგრამ ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი თუ უდანაშაულო ბიჭს მოიტაცებდნენ. მაგრამ ბიჭო, საერთოდ საიდან მოიტანე შენ რომ ჯინორიას შვილი მაინცა და მაინც ფილფალმა მოიტაცა? რა მტკიცებულებები გაქვს? არავითარი. უბრალოდ ჩემი მისვლა ფილფალთან და ბავშვის გატაცება საერთოდ დაემთხვა დროში. მაგრამ ბატონო გივი, ამ ამბავში 1%-იც რომ იყოს ჩემი ბრალი, მე ვალდებული ვარ რომ გამოვასწორო ეს შეცდომა. ძალიან გთხოვთ, ამის საშუალება მომეცით და პირობას გაძლევთ. გამათავისუფლებთ თუ არა ბიჭს, წერ განცხადებას და მივდივარ სამსახურიდან. მანონა, ლებედევი თუ მოსული შემოვიდეს. მოსულია ბატონო გივი, წერან აკტრიალებდა. ნახე შემოვიდეს. ახლა გატვინიერა დაფშინა. ჩემთან მაინც მოსული ყავი და გეკითხა შედალოცო. შეიძლება? მოდი. ლებექს ამოვიდა. გამარჯობათ. სადა ხარ შედაკარგული გაწ? იქავა, სულ ბატონო გივი. ეჯი. რა არის ახალი? სამჯერ დარეკეს. სამივეჯერ ქალაქის ტაქსაფონებიდან. პირველად თავისუფლების მოედნიდან, მეორედ საბურთალოდან და მესამედ გლდანიდან. დღეს დილითაც დარეკეს მეოთხედ ალაბრიდან. ანუ ვარკეთელს მოუწოს დადაკი. ფულზე. თავიდან 9 მილიონს ითხოვდნენ. მერე 250,000-ზე ჩამოვიდნენ. მაგრამ გურამი მაგრად დგას და 100,000 ფეხს არ უცვლის. ოჯახის წევრებს ხომ უსმენთ? სამოსავოი. ხო, მომისმინე. დრო გაიწერა ძალიან. ოჯახი შეიძლება ზელკაზე წავიდეს და ეს არ გამოგებაროთ. გასაგებია. ეხლა გეგმა ასეთია. ვაგზელებთ ტელეფონების მოსმენას და ჩაწერას. და განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ ოჯახის წევრებს. კი ბატონო. ეს ლექსონი ჟარაძეა. ჩვენი ოპერმუშაკი. გაიყოლებ და ჩართა ოპერაციაში. всё. დიდი მადლობა ბატონო. შენი ყოველი ნაბიჯი უნდა ვიცოდე. მიქარავ რამე და გავარდები აქედან. ლექსო არაფერს არ მიქარავს. ლექსო on top. ეს კიდე რა კვაჭლობს? ხშირად ბარცახში გაარტყეს.
არ ვზინავ. რა დამაწყე. სადეხა წამალი დალე და დაწიქირა. ეგ ვანო არა იკეჯაზე თუ ვინ არის? არა, ის იმათმა რო ისინი დააყენეს ხო ეგაა გასა. თოლა. მე 7 დღეა უკვე შედეგი არჩევს. დავაი მოусმინოთ. ამათი იმედი კიდე ჩემ ტერს კონდეს. მე ხო არ დამელეკე შედაროჩილო. როგორ დაურეკე ხო მიგედეს აქ. რა არის ეგ რა დროს ჭუბია გურა მიქნებ რა მე მოვიფიქრო. რა მოვიფიქრო? წესით ხომ უნდა დაეკონე ხლა ხო? შენც უთხარი რომ თანახმა ხარ. უთხარი ჩემო ზაყვარო უთხარი. მე იქნება აიღონეს 100,000 და დაგვიბრუნოთ ბავშვი. როგორ ვერ გაიგე შეჭება? ეს ტელეფონები ჩარჩო. მე ვინმე ახლობელთან დარეკო. შენც კიდევ წახვალ და იქიდან დაგლაპარაკე. რაღაც რთავდნენ ამ პოლიციას თუ ცალკე უნდა ჩუმად ლაპარაკი და გამოსყიდვა. მაგას ვერ რა არიან ეს. აკასრეუდი პოლიციას. რა გადაწყვიტე? დილეს რასაზე იმასთან დარეკე, ვინ ჩემშვილს სემბერნარი აჩუქა. მე რა ვიცი ვინ აჩუქა? ჩემ ბიჭკითხე რა. და ტელეფონის ნომერი? ეგეც მაგას კითხე რა. მამათ არ ეუბნებიან ხო? Polizia usmento. Gestern da Elisabeth იყო? რა იყო? საზა არის ხო? სალია. სალია ხო? ეს Mercedes-ი რაც ვეჩი იყო? 124 სასწაული მანქანა იყო ბიჭო. და არის შოქს აბოჭებს, ხო? ეს ჭრის. უჭრეს. თუ უსმენს ბიჭო პირიქით. ტელეფონს დააჭდა. ხო, ტელეფონს დააჭდა. ძალიან უცნაური ტექნოლოგია. რამე ახალი ხომ არ არის? ეს საყვარელია? არა თუ რა ხდება? ეს წყალს მომიტანა რა. ეს ის ქალია რა კაცო რო გაასუფთავებინა ის. ოთახში რო ჩაი წაექცა. რა ბიჭო, მამძინარებზეა პროსტა ესეთი. დამლაგებელია ხო? ხო ეგა? არა. ეგ არის. მაკიაჟი კონდა. და დამერე. ალო. ერთი დამტოვე. 100,000 ვიშოვე. ხო, სტოტიში. მეტი რო ჩამომახჩონ არ შემიძლია. რა ვქნა? ალო. კარგი. ოღონდ ხელი ხალხი იცოდეთ. რა ხელი ხელში? თქვენ ბავშვი მიბრუნებთ, მე ფულს გაწევთ. და მერე პოლიციას ავყავართ, არა? ბებია შენისა.
შენ ფული მოიტანე და ბიჭს 2 საათში გამოუშვებ. სად მოვიტანო? შენი მანქანით მოხვალ სასაფლაოზე. საბურთალო სასაფლაო ხომ იცი? ვიცი, რომელ საათზე? 3-ზე. ღამის 3 საათზე. მერე? ეკლესიისკენ აუხვევ. მანქანას გააჩერებ. ფულს ბაგაჟნიკში დატოვებ. ფეხით ჩამოხვალ, ისე რომ მანქანას ვეღარ ხედავდე. 10 წუთს მოიცდი. მერე დაბრუნდები, ჩაჯდები მანქანაში და წახვალ. დილით ამ ტელეფონზე დაგირეკავ და ბიჭს დაგიბრუნებ. გასაგებია. მოიცა. თავარი ჯერ არ მithქვამს. ფულის ასაღებად ისეთი კაცი მოვა, რომ დაიჭირონ კიდეც ვერაფერს ათქმევინებენ. იტყვის რომ ღია ბაგაჟნიკი ნახა და პროსტო გაჩიტა. იცოდე ძაღლებთან თუ ხარ შეკრული, ბიჭის მაგივრად ბიჭის თავს მიიღებ. გაიგე? გასაგებია. აბა დავაი. აუ რა ჩაიხნეშა? რა ხდება და ხა მოусმინეს და დააყენეს ისინი რა თავის პოლიცია და რაღაცა ნუ რა მომზადებულები არიან Night vision-ით არის? გვარი რიონი ვარ, გესმით შემე? მესმის. კლიენტი გამოჩნდა. გასაგებია. დეიზის არ გავს მოვაზავეს, ერთი სნაიპერი გინდა და. მგონია რომ ხა ტუნდრას უმიზნებ და დავარდება. Sniper, brate. აი, დაასრულებს თავის სიტყვას ჯეგრულად. ნუ გადასო. Тазавი, რა. იმედი ეს ხოჩანთა არ წაიღეს. ობიექტმა ფული აიღო და უკან ბრუნდება. გააგრძელე თვალთვალი. ვაიმე, რას მერბიში. ვაიმე, მანქანით არის შემეში ყველამ. ან ისეთი ხმა აქვს ამას იმენა. ჩუმად ვერ მიიმალები. ობიექტი გამოვიდა სასაფლაოდან, მიყვები. რაც შეიძლება ფრთხილად. გასაგებია. ოპა. აი კოკა. გორა. დარეკე, იქნებ ბავშვი გასახშია. აქ უნდა დარეკო. წადერე დამტოვე რა. სერია, ხო? რა პატარა სერია. ჯარა. 40 წუთი წავიკითხეთ რა. ალო, ისმენთ. შენ როგორ იქცევი, ბიჭო? როგორ ვიქცევი? ფული აკლია. როგორ თუ აკლია? როგორ დაჭრელად? აკლია. დავთვალე და აქ მარტო 100. მარამდენი უნდა ყოფილიყო კაცო. 200. ჩვენ 100 არ შევთავდით?
შენ გიჟი ხوارა ხარ რა ასზე. ამაღა მეორე 100-საც მოიტან. თორემ ხვალ ბიჭის ხვერებს გამოგიგზავნით. ვაიმე. რა ვიდურება ჩვენ თავს გურა? არაფერი. გადი. გადი. რა პოლიციას დაურეკავს ალბათ. ალო. დიახ. ბატონი გიბრძანდებით? დიახ. გურამი ორჯინორია. მოგისმენ. მაგარი სისულელე ჩავიდინე რა. სასწრაფოდ უნდა გნახოთ. ყველაფერი ვიცი. იცოდე შინიყავი და გარეთ ცხვირი არ გამოგო. ახლა მემაცადე. კი ბატონო. პოლიციას რო არ მოესმინა და რო არ ენახა, რა სიზამთრე. უნდა ეშოვა რა სიზავდა. და იმას ზეთყოდა რომ კიდე ასე უნდა მოიტანაო. აუ რახმა აქ. შენ მანქანას ესეთი ხმარო ქონო და ის გამოაგზავნიო და ეს საბა დედას ვიცო. ამას სანსე სუპერ სპრინტის ბაჩოკებზეა. აუ რა ბაღაყების ის არის ბიჭო. ტყვარი, რიონი ვარ. ისმენ. დარწმუნებული ვარ, გატაცებული ბიჭი ქოხშია. ოპერატიული ჯგუფი მზად არის. ნება მოგვეცით, ავიყვანოთ. არა, სპეცნაზ დაელოდეთ. არ არის ამდენი დრო. ბატონო პოლკოვნიკო, დამიჯერეთ, დამატებით ძალა არ არის საჭირო, ამათ ჩვენს ვეყავთ. კარგი, მიდით. დავაი. მათლა ბიგარაშეს და ესენი მიდლიდან შედგნენ. ხოდი ბრატ. ფლეშის ფული არ დარჩათ. აბა. შეგოღო, არ ჩახარდ ბეჭება. არა, ეხა მართლა არ ჩახარდ. ეს რას მიტაცავს მე? დაუყურებ აკუ რას იწა? ეს აფეიკებს ეს. ვითომ ის დანარჩენი ფული მოაქვს? არა, ეს ბიჭო, დიგლით არის წას. დიგლი და ფლეში აქვს მარტო, მეტი არაფერი. არა, ბიჭო, რაღაც იმას იზავს რა. რომელი ხარ? უკასრავადო. მანქანაში წყალი ამიდუღდა და ეს აგაიზე! დავრიდეს ბარგად. ბახო. ბახო. მარტო ამას აქილებ აბა. საუს, მოლტოფრაგერი. მაშინია. თიმი უტროლავს ბრატ. რატომ მოკლა ბიჭო ფეხში ესრო? აი, არა, ამან ესრო. რალინა ძალიან ცუდად არ გამოიყურება. ხო არიცი რამდენი დღეა რაც მომიტაცეს? 11. ასე ხარ 11 დღე კბილები არ გამიხე. მე დაიბუნე.
შენ გენაცვალე, მამა. ამიკო. ნაყოფზე წამოიღებდნენ, რა? დულეში ყველაფერი გარდადა. დაცვიცე. გენაცვალე. ჩემ ბატონო გივი. მაგარი დამაშავება, თქვენთან უნდა მაპატიო რა. ეგ არის. გივი რა თქონია ბიჭო? ვა ეს რა არის? ეს ის 100,000 დოლარია, ბატონო, უნდა თქვენ რომ გამტაცებლებს გადაეცით. აი, მომწერეთ აქხელი და ჩაიბარეთ პული. იგენაცვალე მომეცე საყვარელო. სანამ მოვაწერო მითხარი. აი, ხვევით. აგენაცვალე. მაგრამ ერთი რამე უნდა გითხრა რა. აი ამ 100,000-დან 50,000 არის ჩემი პირადი პული რა. დანარჩენი ვის ესხეთ მაგაცებისგან. ისე რა ჩემია ძმაო, აი ამ ბიჭებს, რომელმაც ჩემი ბიჭი მაჩუქეს, ჩემი შვილი, ჩემგან საჩუქრად უნდა დავუვიდო რა. არა, ვარიანტი არ არის, რომ უარი მითხრა რა. იცოდე მე ამ ფულის წარხები სახში არ ვარ რა. რა კაცია ბიჭო. ეხლა რა მაინტერესებს? ჩემი ბიჭი შემიძლია უკვე წავიყვანო. ჯერ დაგითხარე რა. ჩაიყვანე რა. და გამომძიებელს უთხრა მარე გამოვუშვეს. იგენაცვალე, სადი მამა, სადი. ბატონო გივი, თქვენთან ერთი სათხოვარი მაქვს რა. ბრძანეთ. ისინი აიყვანეთ. რასაკვირველია? ვერ მეტყვით ვინ არიან. მაგას გამოძიების დასრულების შემდეგ გაიგებთ. ბატონო გივი, თუ ჩემი ძმა ხარ. ერთხელ მაინც დამანახე რა ეგენი. თუ ჩემი ძმა ხარ რა. ეს არ შეიძლება. მაგრამ რა ვიცი, ნახოთ. ბიჭი სად არის თო? ეხლა ჩამაიყვანე რა. ნახე, ნახეს ნაბიჭრები. ნახე. ვინ არიან თო? ვიღაც სამი ნაბოზარი თო. ნაკოლის მიმსემის გვარიც გავიგე. გამომძებელმა ჩამჭურჭულა. რა დაირა თო? აი ესე ლამაზად რა. ვინ არის, ვინა მაგის დედავატვირე? ვინ არის და ვიღაც თემრას ნავერიანი რა. ნავერიანი სვანია, აშკარად იმისიანია. ვინა თო? ჯიმშენ ფილფანის კაცი. ო, იასნია. გურამ ხო გეუნები? ნაგდათ იმ ჩათლახი ფილფანის მიცემული ეგ ნაკოლი თო. მოიცა ნაღდათ მაგის კაცია თო? 100%-იანი თო. ამეთქი მოატყუეს ბიჭო. მაგის ძას. დედას გიხსები, ეს არის 2003 წელი. ზუსტად ეს ასვალტია ეხლაც აქ. ზუსტად მარცხნივ ეს ზოლები არის. აი გვირაბში რო ჩადიხარ და შუაში გამყოფი ზოლი რაც არის დედას ვიცავ რამაზეც უდღეშია. გამყოფი ბალახი რაც არის. ხო ეგა ბიჭო, ხო არ მეშტა. ეგ. ხო ეგა? ეგ არის ხო? აგერო დაჟე ვისოლია მაშინაც. ბიჭო, ვარი რა თქვა? ნავერიანი თუ რა? ნავერიანი. ხო. სამხურია რა, სამხურლაბარები. ნავერიანი სვანია კაცო. არა ბიჭო. ნავერიანი. იანი დაწყავდება სამხურია ბიჭო. სვანური გვარები რითი მთავრდება? არ ვიცი. ლიპარტელიანი სადაურია. კაშემაში. სამხური მთავრდება. გეკითხები? ეს სვანური. შემეშვა. სვანია კაცო ეს. კაცო, შეგვეშურა. მას პრიდავენ თუ რატომ არა?
გასაგებული რა. რაც ეგრე პირებს. მანქანიდან მოხსნეს ბრატ, შენ. აქ არის. ფაქია რა. დაგდეს ბრატ. დაგდეს და. ფირსი. მერიანი. არა, ეს იყო ფილფანი. ნაკოლი ვინც ვიცოდი? ნაკოლი ჩაჩურჩულა რომ შენ მიეცი ნაკოლიო რა. ეს ხის აი პირდაპირ იმასთან გაესწორებინა საქმე, ბავშვი რო ჩამირთო იქ რა. ორჩაწესთ. დააბაუზე ბეკატორე დაგვედო ის. ხალხ. ეს უკეთესი სერია იყო, ეს მომეწონა. წავედი ახლა. დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, იგი და ნუ გავიწყდებათ ხოლმე არხის გამოწერეთ, რა ვიბით, შემდეგ ვიდეოებით.